და დაგიბრუნდით ძვირფასო ტელემაყურებლობო პირდაპირ ეთერში შუადღემშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში გახლავართ ნანა და გადაცემის სპონსორი ტრადიციისამებრ გახლავთ ქაიტელი მე დავაანონსე რომ ძალიან საინტერესო ადამიანი მეყოლებოდა სტუმრად და ზედმეტად საინტერესო თემაზე ვისაუბრებდით მოდით გეტყვით თუ ვინ გახლავთ დღეს გადაცემის მეორე ნაწილის რიგით მეორე სტუმარი ბატონი კონსტანტინე ცაგარეიშვილი, ექიმი, დერმატოლოგი, ვენეროლოგი, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი და ვისაუბრებს დღეს იმ დაავადებებზე და რისკ ფაქტორებზე, რომლებიც თან ახლავს სქესობრივ ცხოვრებას და რომელიც ნებისმიერმა წყვილმა ალბათ უნდა იცოდეს. ბატონო კონსტანტინე, მოგესალმებით, შუადღემშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ მობრძანდით და ხართ დღეს ჩვენთან ერთად და ვსაუბრობთ ზედმეტად მნიშვნელოვან თემაზე. მოგესალმებით. მივესალმებით თქვენ ტელემაყურებლებს. მე მაქვს პატივი მიმართო მოსახლეობას და თქვენ ესეთი აქტუალური თემის შესახებ, როგორც არის სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები. შეიძლება ორი სიტყვით რაღაც განმარტება მივცეთ ამ დაავადებებს. ეს არის ის დაავადებების ჯგუფი, არა ერთი და ორი, რომლის ძირითადი გადაცემის გზა არის სქესობრივი გზა. Ამიტომ ესეთი დაავადებები, რომლებიც მთლიანად თელ ჯგუფს წარმოადგენენ, შეიძლება გამოწვეული იყოს როგორც ბაქტერიებით, ისე ვირუსებით და შეიძლება პროტოზოებით, ანუ უმარტივესი წარმონაქმნებით, რომლებიც საკმაოდ გავრცელებულია და საერთოდ მონაცემებით მსოფლიოში დაახლოებით 300 მილიონამდე ახალი შემთხვევები აღიწერება ყოველწლიურად. Ამდენად ჩვენ ქვეყანაშიც არ არის ეს არც თუ ისე იშვიათი დაავადებები და საკმაოდ აქტუალური არის. სახელწოდება სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები ეწოდება დაახლოებით 90-იანი წლებიდან. მანამდე ეს განიხილებოდა როგორც ვენერიული დაავადებები. Ვენერიული რატომ? Ვენერა იცით ეს არის რომაული ქალღმერთი სიყვარულის, ამიტომ რადგან სექსთან და სიყვარულთან იყო დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ამ ჯგუფს არ იყო ეს სახელწოდება. მაგრამ საბოლოოდ მიიღო ესეთი დაავადებების ჯგუფს სახელწოდება ეწოდება, ეს როგორც აღნიშნეთ, სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები ხან და ხან კიდევ უწოდებთ ინფექციებს. ეხლა ამ ჯგუფში გაერთიანებულია საკმაოდ დიდი ჯგუფი არის დაავადებები, რომელიც საკმაოდ ადვილად დიაგნოსტირებადია, არ მოითხოვს დიდ დანახარჯებს დიაგნოსტირებაში და მკურნალობით თაც შედარებით იაფი არის, მაგრამ არის დაავადებები, მაგალითად შიდსი, ვირუსული დაავადებები რომლებიც, რა თქმა უნდა, სადიაგნოსტიკოდ მოითხოვენ საკმაოდ დიდ დანახარჯებს, ერთის მხრიდან მეორეს მხრივ მკურნალობაც საკმაოდ ძვირი არის. და რა შეიძლება შიდსი მოვიხილოთ, თითქოს ერთი შემთხვევაა იოლი დაავადება, რომელიც არ არის, ან ადამიანები ინფორმირებული, რა არის შიდსი გარდა. ესე იგი, შიდსი, რა თქმა უნდა, განიხილება დასავლეთში, უცხოეთში განიხილება სქესობრივი გზით გადამდები დაავადებების მთლიან ჯგუფში. ჩვენთან ეს ინფექციონისტების პრეროგატივაა, მაგრამ ვინაიდან იმუნოდეფიციტის, ასე ვთქვათ, ინფექცია შეძენი იმუნოდეფიციტის სინდრომის დროს არის მაინც სინერგისტულ მოქმედებაში სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებთან, ამიტომ აქტუალობა ჯერ კიდევ ამ ორი დაავადების შიდსის და სხვა სქესობრივი გზით გადამდები დაავადებების ასეთი ურთიერთქმედება და არსებობა საკმაოდ აქტუალურია. იმიტომ რომ თუ ადამიანი არის დაავადებული სქესობრივი გზით გადამდები დაავადებით, მაგალითად ისეთი ასეთი მარტივი დაავადება, როგორც არის გონორეა, თქვათ უფრო გაცილებით ადვილად შეუძლია მიიღოს თქვათ ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი. ესე იგი, ადვილად გადაედოს შიდსის გამომწვევი ვირუსი. ხოლო მეორე მხრივ, თუ ადამიანი დაავადებული არის შიდსით და დაემატა კიდევ სხვა სქესობრივი გზით გადამდები დაავადება, ამ შემთხვევაში პირიქით, ეს კიდევ უფრო მეტ საშუალებას აძლევს ორგანიზმიდან ადვილად გამოიყოს დაავადებული პირის მიერ ეს ვირუსი, შიდსის ვირუსი, რომლებიც კიდევ აადვილებს გადასცეს ეს ვირუსი სხვას. ამიტომ, რადგან ესენი ურთიერთკავშირში არის, ამიტომ აქტუალობა სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებს კვლავ, ასე ვთქვათ, რჩება. ამდენად თქვენ ბრძანეთ, რომ ეს სტატისტიკა მატებადია. ხომ არ ფიქრობთ, რომ პირდაპირ კავშირშია იმასთან, რომ წყვილებმა არ იციან, როგორ უნდა დაიცვან თავი არაერთი სქესობრივი გზით გადამდებ დაავადებებთან. მათ არ აქვთ ინფორმაცია. დიახ, ეს განათლება, ასე ვთქვათ, ესეთ სანიტარული განათლება გვაქვს საბჭოთა სოციალისტური სისტემის დროს ასეთ ეწოდებოდა მაგრამ ესე იგი პაციენტის განათლება აი ცალკე პუნქტად არის ყველა და დიახ რომელიც patient education ასე ქვია ცალკე პუნქტად არის რომლის დროსაც რა თქმა უნდა მინიმალური განათლება უნდა გქონდეთ თუნდაც სქესობრივი ცხოვრების თქვა ჰიგიენასთან შემთხვევით სქესობრივი კავშირების დროს თქვა რა ღონისძიებები უნდა ჩატარდეს რა თქმა უნდა ამის ცოდნა მიშოლოვანია ღონისძიებები საკმაოდ პირველ რიგში ის არის რომ თუ არის წვილი შემდგარი წვილი ეს იქნება ცოლქმრული კავშირით დაკავშირებული მით უმეტეს ხო მუდმივი პარტნიორის ყოლა თქვათ არაღალატი ეს წარმოუდგენელი არის ნუ რა თქმა უნდა პირველი ეტაპი რომ დავიცვათ თავი ამ სქესობრივი გზით გადამდები და დაავადებებისაგან ეს ერთის მაგრამ თუ კი ხდება შემთხვევითი სქესობრივი კავშირი აქ ერთადერთი გადამწყვეტი და განსაკუთრებით უკვე ესე იგი შიცის ერაში ეს არის კონდომი რომელიც არის მნიშვნელოვანი და ძირითადად ასე ვთქვათ გადამწყვეტი მაგრამ ესეც არ არის რა თქმა უნდა 100%-იანი თავდაცვა ზოგიერთ შემთხვევებში თავდაცვის კოეფიციენტი პროცენტულად შეიძლება 60%-ზეც დაიწიოს ამიტომ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ცოდნა პრეზერვატივის ანუ კონდომის ხმარების და აქედან გამომდინარე შემთხვევით სქესობრივი კონტაქტები რაც შეიძლება მინიმუმამდე უნდა იყოს მე ყოველ შემთხვევაში ვეუბნები პაციენტებს, ჩემ პაციენტებს, რომ პარტნიორი მაინც ისეთ დონეზე მაინც უნდა იცნობდა, რომ ერთი თვის განმავლობაში მაინც მინიმუმ ვამბობ, ესეც არ არის საკმარისი, შეგეძლოს ადამიანთან კონტაქტი. იმიტომ რომ თუ დაავადება გამოვლინდა ინფორმირება თქვა შენი პარტნიორის მნიშვნელოვანია რომ შემდგომში ის ეპიდემიოლოგიური ანუ გავრცელების ის ჯაჭვი არ გაგრძელდეს სხვა პარტნიორებზეც აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ინფორმირებულობა ეს ერთის ხრივ კონფიდენციალობა ორივე მხრიდან რამდენად მნიშვნელოვანი მამაკაცებს ანუ მამაკაცებზე ნუ გამოვხრივათ მაინც ყურადღებას თუნდაც ქალბატონები რამდენად უნდა იყვნენ გულახდილები ხო ეხა თუ ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით შევხედავთ მამაკაცი უფრო საშიშია თუ ქალი უფრო საშიშია დაავადებულა თქვენ როგორ მიკაჩირათ ხო ძნელია ხო თქვა მაგრამ ქალი უფრო საშიში არის ქალი იმდენად საშიშია რომ ქალ შეიძლება ყავდეს დღის განმავლობაში რამოდენიმე პარტნიორი მე არ ვამბობ სექს მუშაკზე რომელთა პროფესია არის ეს მაგრამ შეიძლება ისედაც შეძლოს მამაკაცი ვერ შეძლებს თქვა 5-6 პარტნიორი ყავდეს დღის განმავლობაში ამიტომ ხალს ბატონო კონსტანტინე უშვის შესაძლებლობები ფიზიკური ამიტომ აქედან გამომდინარე ქალი უფრო საშიში არის რა თქმა უნდა ბჭყალებში არ ვამბობ მაგრამ მე ეპიდემიოლოგიურად ქალი უფრო საშიშია ამდენად და საინტერესოა რომ ქალებში სქესობრივი გზით გადამდები დაავადებები შეიძლება მიმდინარეობდეს ისეთი მცირე სიმპტომატიკით, ესე იგი ნიშნები არ იყოს მნიშვნელოვანი, თქვენ იცით ხო რა არის სქესობრივი გზით გადამდები დაავადების გამოვლენები. პირველი არის ურეტრიდან გამონადენი, ესე იგი საშარდე მილიდან გამონადენი, წვის შეგრძნება, თქვა მამაკაცებში, ქალებში საშოდან გამონადენი, რომელსაც თანსდევს გარშემო ქსოვილების, ასე თქვა კარიბჭის გაღიზიანება, ან გაღიზიანების გარეშე მიმდინარე და წყლოვანი გამონაყარი სასქესო ორგანოებზე. ამიტომ თუ ეს კლინიკური ნიშნები რა თქმა უნდა ქალებში აი ჩამონაშალიც თქვა წვის შეგრძნება დისკომფორტი შესაძლებელია ძალიან მცირე სიმპტომატური იყოს ამიტომ უფრო საშიში ხდება კიდევ არ იცის თვითონ დაავადების შესახებ არ აქვს ესე იგი არ კლინიკური გამოვლენა ამიტომ ხშირად ადანაშაულებს მამაკაცი ქალს რომ იცით იცოდა არა არ იცოდა უბრალოდ ამიტომ ეს ინფორმირებულობა გულახდილობა როგორც თქვენ თქვით მნიშვნელოვანი არის ამ დაავადების ეპიდემიოლოგიურ ასე ვთქვათ ჯაჭვში და სქესობრივი გზით გადამდებულ ინფექციებს შორის იკვეთება პაპილომა და B ჰეპატიტი, რომისგან თავის დაცვა შეიძლება არც მეტი და არც ნაკლები ვაქცინით. მოდით გითხარით, რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს და დაახლოებით ასაკობრივი ზღვარი, რომელმა სქესმა უნდა გაითვალისწინოს. დიახ. მნიშვნელოვანი არის, ესე იგი ამ დაავადებით ჩვენ აღვნიშნეთ, რომ სქესობრივი გზით გადამდებები დაავადებების ჯგუფში შედის როგორც B ჰეპატიტი, C ჰეპატიტი და აგრეთვე პაპილომავირუსით გამოწვეული ეგრეთ წოდებული გენიტალური მეჭეჭები, ანუ წვეტიანი კონდილომები, რომელიც საკმაოდ საშიში არის იმ თვალსაზრისით და გართულებებში შეიძლება ითქვას, რომ კიბოს გამომწვევი, იმიტომ რომ ზოგიერთი შტამი პაპილომავირუსით მამაკაცებშიც იწვევს კიბოს და ქალებში განსაკუთრებით დამტკიცებულია, რომ საშოლოსნოს ყელის Kibo is Mizesi, Aricotus, papillomavirus, Amitom, Imis Dadgena, Quad, Tuki partners, Mamakat, papillomavirus, and Gental Magic, and Tretti and Condulomebe, Sari, Synonym, maybe, Outselebet partner, Undaikos, Gamukoleol, Imisasabo Bazarus, Sasholos, Helshi, Homarari Dazian Ban, Shignit Sashoshi, Akedanga, Dinarum, Cartuleba, Armukes, Quad Kibos, Cantare, Mamakat, Sepshits, Quad Perianalura, Shadesreba, Kibos, Garmitareba, Spinotel. Belarus on Mrs. Shedzeba, Ecos, Quat Papilloma Virusi. Amitom Atras, Mishova, I behaved Magaltat Ecom. ძალიან ადრეულ წლამდე ასაკში ხდება საკმაოდ კარგი ვაქცინა არის გენური ინჟინერიც გვერდით მოვლენები ფაქტურად არ აქვს და ეს მნიშვნელოვანია ესე იგი ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სქესობრივ მომწიფებამდე უნდა გაკეთდეს როგორც B ვირუსის ვაქცინაცია აგრეთვე პაპილომა ვირუსით აი ქალიშვილებში განსაკუთრებით 12 წლამდე 13 წლამდე სანამ სქესობრივი ცხოვრება იწყება თქვათ და მენსტრუაცია ასე თქვათ უკვე განვითარდება მანამდე უნდა მოხდეს ამ ვაქცინაცია რაც საშუალებას აძლევს დავიცვათ თავი ჩვენ შვილებში თქვათ ასეთი ძიმე დაავადების განვითარებას რომელსაც ქვია საშუალო სხელის კიბო და საერთოდ კიბოს განვითარება ამიტომ მნიშვნელოვანი ამიტომ უნდა ვესწრაფოდეთ და უნდა ვიყოთ ასე თქვათ მომარჯვებული რომ ეს B ვაქცინირება B ვირუსით ჰერპეს ჰეპატო ანუ ჰეპატიტის ვირუსით საწინააღმდეგო ვაქცინაცია და რა თქმა უნდა პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია იყოს ჩატარებული და ეს დიდ ასე ვთქვათ რისკებს ნოვეთამაშებით ხო ძალიან საშიშია როგორც აღმოჩნდა. იმ შემთხვევაში თუ დადგინდა ვირუსი, რა უნდა მოიმოქმედოს მამაკაცმა, რა უნდა მოიმოქმედოს ქალბატონმა? ის უნდა თქვენ ალბათ გულისხმობთ რომ დადგინდა სქესობრივ გზით გადამდები დაავადების. პირველ რიგში, ესე იგი თქვით ჩვენ რომ სიმპტომატიკა მამაკაცებში ეს არის ურეთრიდან ანუ საშუალდებიდან გამონადენი წვის შეგრძნება, სიმძიმის შეგრძნება სასქესო ორგანოების არეში, რომელიც რა თქმა უნდა წვა შარტვის დროს გახშირებული შვა, ესე დიზურიული მოვლენები შარტვის დროს წვა. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უნდა მიმართოს ექიმ სპეციალისტს. პირველ რიგში დერმატოლოგ, ვენეროლოგს, რომელიც რა თქმა უნდა გარკვეული კვლევის შედეგად დაადგენს ზუსტად თუ რომელი ინფექციით არის გამოწვეული ეს მოვლენები. ქალებში აი ჩამონაშალი თეთრად შვა შეიძლება ფიზიოლოგიური ასე ვთქვათ, ჭალებში შეიძლება რაღაც ფონად კონდეს ქალს, მაგრამ თუ კი ის ჭარბად იქნება, თუ კი სუნიანია, თუ კი ქავილი ან გარეთა სასქესო ორგანოების გაღიზიანებაც მოყვება, ამ გამონადეს ამ უცილებად უნდა მიმართოს თქვათ ექიმ სპეციალისტს. გარდა ამისა მნიშვნელოვანია რომ ზოგიერთ შემთხვევაში ხდება მცირე მენჯის ასეთი ანთებითი დაავადებების გამოწვევა, რომელსაც თანწევს მცირე მენჯის არეში ტკივილი შეგრძნება ქალებში. ეს შეიძლება იყოს მიზეზი თქვათ მიზეზი იმისა რომ გამოკვლეული იქნეს ქალი პაციენტი სქესობრივ გზით გადამდგებ დაავადებებზე. ძალიან რთული არის თქვათ შიცის შემთხვევაში რომ რა კლინიკური ნიშნები, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ფარული მიმდინარეობა ასე ვთქვათ, აივ ინფიცირებისა წლების განმავლობაში არის. საინტერესო არის აგრეთვე ინკუბაციური პერიოდიც ამ სქესობრივ გზით გადამდები დაავადებებისა. მაგალითად, ზოგ შემთხვევაში პაციენტი მოდის და მეუბნებთ და მე მქონდა სქესობრივი კავშირი და რამე ხო არ მჭირს, რომ გამოვიკვლიო, ძალიან რთულია ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვთქვათ, გონორეა ტრიხომონიაზი, რომელიც 3-5 დღე, 10 დღე შეიძლება იყოს ინკუბაციური პერიოდი იცით თქვენ ეს არის დაავადების, ესე იგი გამოწვევის შეჭრისა და დაავადების კლინიკის, ანუ ნიშნების განვითარებამდე. ამ პერიოდს ქვია ესეთი ინკუბაციური პერიოდი. აი ამ შემთხვევაში სულ 3-5 დღე ორ კვირამდე. თქვათ, ქლამიდიოზის შემთხვევაში, რომელიც სხვათა შორის ყველაზე ხშირი ასე თქვათ, სქესობრივი გზით გადამდები დაავადება ამ მთელ რიგში, აი ამ შემთხვევაში შეიძლება 3 კვირამდე ერთ თვემდეც იყოს ინკუბაციური პერიოდი. აი სიფილისის შემთხვევაში თქვათ, საშუალოდ 1 თვე, მაგრამ შეიძლება 3 თვემდე გაგრძელდეს. B C ჰეპატიტის და აივ ინფიცირების შემთხვევაში რამოდენიმე თვე არის საჭირო, რამოდენიმე თვის განმავლობაში დაავადება არსებობს, მაგრამ კლინიკურადაც არ არის გამოვლინებული იმდენად და პლუს კიდე არ ხდება ტესტირებით, ანუ ლაბორატორიული კვლევით მათი აღმოჩენა. ამ გამოწვევის და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, პაციენტი აი თუ გეუბნება, თუ უნდა გამოიკვლიოთ, თქვათ, გარკვეული პერიოდის გასვლის შემდეგ და B C და შიცის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უფრო მოგვიანებით რამოდენიმე თვის 6 თვემდე დაახლოებით 4-დან 6 თვემდე მერე უნდა იყოს გამოკვლევი რომ ის ანტისხეულები იმ რაოდენობით იყოს სისხლში რომელიც შეიძლება აღმოაჩინოთ ამ ტესტერების თვითმკურნალობაზე რას გეტყვით ახლა კონსტანტინე ძალიან რთული არის იცით ამ ბოლო დროს მაინც ჩვენი ასე ვთქვათ სექსუალური კულტურა მეტნაკლებად გამომჯობეს და იმ თვალსაზრისით რომ დაცვის საშუალებებს უფრო ინტენსიურად გამოიყენებენ გარდა ამისა ესეთი მუდმივი პარტნიორის არსებობაც არც ისე იშვიათია აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ ეს ერთი ხრივ რაღაც ესეთი დაცვითი მომენტი არსებობდეს National market damage. Effective rogo. Twenty Scottish or Italian adult shades of antibiotic shades in a Saptiaco Celsi, Magram, Ekim is Danish Nulabis, the Ekim specialist is Danish Nulabis, Mir, Migarish, Italian Ara. Adequato reg Ara culturalica, Memgonia Uque, Imitoro Jerti. ძალიან ხშირ შემთხვევაში არის მიქს ინფექციები, რაც ნიშნავს შერეული, შეიძლება არსებობდეს, თქვა ტრიხომონიაზი, გონორეა, შეიძლება არსებობდეს, თქვა ამასთან ერთად სიფილისიც, რასაც თავიდან, რა თქმა უნდა, მოსდევს ის ამბავი, რომ თუ დროულად არ იქნება, ასე თქვა, დიაგნოსტირება, თუ ზუსტი არ იქნება, საერთოდ კურნალობის შედეგი რაზეა დამოკიდებული, დიაგნოზი უნდა იყოს ზუსტი. თუ ზუსტი არ იქნება დიაგნოზი, რა თქმა უნდა, ძალიან უშედეგო იქნება ამ კურნალობა, შემდეგ ანტიბიოტიკების, ასე თქვა უპრაკუნოთ ასე თქვა დანიშნულების გარეშე მიღება და ხშირად რა ხდება იცით პაციენტს ჰქონდა შემთხვევით სქესობრივი კავშირი და თქვა დაემართა რაღაც მოვლენები ზედასასუნთ გზებში და თვითონებურად მიიღო ანტიბიოტიკა ამ ანტიბიოტიკმა შეიძლება გადაფაროს ასე თქვა კლინიკურად არ გამოავლინოს თქვა სიფილისის შემთხვევაში ხშირად ვითარდება შემდეგ ფარული ფორმები რომელსაც გარეგანი კლინიკური გამოვლინება არ აქვს ან გონორეის შემთხვევაში შეიძლება ესეთი მცირე სიმპტომატური დაავადება გამოვლინდეს ამიტომ ეს ინკუბაციური პერიოდიც ხანგრძლივდება დაავადების იღებულობს სხვანაირ ასე ვთქვათ ფორმას რომელიც შემდეგ სადიაგნოსტიკოდ უფრო გართულებული ამდენად ორგვარად ესე იგი არც მორჩები მაგრამ ეთიმსაც ურთულებ ვთქვათ დიაგნოზის დადგენას და განკურნებაც ფაქტობრივად ალბათ შეუძლია რა თქმა უნდა შეუძლია და ბატონო კონსტანტინე ვიდრე დაგემშვიდობებოდით და ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით მოდით შევეჯამოთ დღევანდელი გადაცემა და რას ურჩევდით წყვილებს ესე იგი ელემენტარული თუ გყავთ მუდმივი პარტნიორი არ უღალატოთ. იმიტომ რომ ნებისმიერი შემთხვევის სქესობრივი კავშირი ხშირ შემთხვევაში თავდება ასეთი სქესობრივი გზით გადამტები დაავადებით. უბრალოდ ელემენტარული აი კონდომის ხმარება, რომელიც არის საკმაოდ მაღალ პროცენტი, კი ვთქვით 60%, მაგრამ თუ კი თქვენ კარგად იცით თუ როგორ მოიხმაროთ ეს ნივთი საკმაოდ დიდ შედეგს იძლევა ასეთი დაცვისათვის გარდა ამისა თუ კი შეამჩნიეთ ის მოვლენები რაზედაც მე ვისაუბრე მცირე სიმპტომატური იყო თუ ძალიან მკვეთრად გამოხატული სიმპტომებით მიმართეთ ექიმ სპეციალისტს დერმატოლოგ ვენეროლოგს რომელიც მოგცემთ კვალიფიციურ ასე ვთქვათ, კურნალობის კურსს და დაგიდგენ ზუსტ დიაგნოზს. და აუცილებლად გამოგაჯამრთელებ ალბათ. არა, აუცილებლად გამოჯამრთელება, მე არ ვამბობ ახლა შიდში შემთხვევაშიც, მაგრამ დროულად დადგენილი დიაგნოზი და შემდგომში კურნალობა ხანგრძლივ ასეთ სრულყოფილ ცხოვრების გზას გაივლის ადამიანი. ამიტომ დროული მკურნალობა და შესაბამის სპეციალისტთან რა თქმა უნდა. ალბათ აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს CGUT-ის არ გამოვლენას და ინსტრუქციების გათვალისწინებას. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გაითვალისწინოთ, მით უმეტეს ახლა მე რაც როგორც პროფესიონალად მოგეცით რჩევები. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კონსტანტინე, რომ გწანდებოდით ჩვენთან ერთად წარმატებულ დღეს გისურვებთ და დავიტოვებ იმედს, რომ შევხვდებით კვლავ ერთმანეთს. დიდი მადლობა იმ რჩევებისთვის, რომელსაც დარწმუნებული ვარ საზოგადოების დიდი ნაწილი აუცილებლად გაითვალისწინებს. წინააღმდეგ შემთხვევაში რაიმე გაუგებრობას თუ ექნება ადგილი, აუცილებლად მიმართავენ სპეციალისტს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძირფასო ტელემაყურებლობა ეს არის ჩვეულებრივი ადამიანი ბატონი კონსტანტინე ცაგარეიშვილი, ექიმი დერმატოლოგი, ვენეროლოგი, აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი გახდათ, რომელსაც მე აქვე დავიმშვიდობები. ჩემი და თქვენი ურთიერთობისთვის განკუთვნილით, როცა მოიწურა ფაქტიურად გახდით ნანა, მუშაობდით თქვენთვის, გადაცემის სპონსორს შეგახსენებთ და გეტყვით, რომ გახავთ Skype-ი, წარმატებულ იღბლიან, პოზიტიურ დღეს გისურვებთ და ხვალამდე დაგემშვიდობებით, ნახვამდის.